ყველანი ღატაკელი ხარ? რადიკალი გიორგი, ზედმეტსახელი. და სიტყვასაც შერჩევა ხონდა ღატაკი, აი კიდე უფრო დააჭირა. არა, ძალიან მაგარ საქმეს აკეთებთ რა. ხო და მერე შემთხვევით როგორი ფარისეველი კაცი. კაი ხალხია ესე. შეუყვარდით. კი, ჩვენ ქვეყანაში ცოტა არის ადამიანი, ვინც ფსკერს ემუშავება. მე მართლა დავიჭერ, რომ კომპლიმენტს გვეუბნები. კომპლიმენტია მე რა, რაღაცას. ერთგვარი რაღაც ამას ჯერ ასე ადამიანი აქ არ უკია, როგორც რაღაც ასაკამდე ეს გამოცდილება კაია. გეგმები რა გაქვთ? რას ფიქრობთ, რომ შემდეგი ნაბიჯი იყოს, რომ გიორგიმ როგორ თქვა, რომ ცოტა ამოტივტივია? აი, გიორგი უკვე პერსონა ნონ გრატა არის ჩვენს იმაში. ბარში. რატო თქვენ მარტო მლიქნელები მოგწონთ? სიმართლის მოლაპარაკე ხალხია რა. არა, всё. კარგი. აი, მაგერ ეგეთი ეგერ გიზის. მოწინავე ფარისელი. ძალიან მაგარ საქმეს აკეთებ.